საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ფარმაცევტული ბაზრის გახსნის შედეგად თურქეთიდან ამ ეტაპზე 30-ზე მეტი დასახელების მედიკამენტია იმპორტირებული. მინისტრის განცხადებით თურქეთიდან იმპორტირებული ხარისხიანი და ხელმისაწვდომი მედიკამენტების სია ეტაპობრივად იზრდება და მათი შეძენა შესაძლებელი იქნება საქართველოს მასშტაბით არსებულ სააფთიაქო ქსელებში. თემაზე ჩვენ საზოგადოების აზრი მოვისმინეთ. გამოკითხულთა უმრავლესობა მთავრობის ამ ინიციატივას დადებითად აფასებს და ფიქრობს, რომ გაზრდილი ფასების ფონზე ეს ნამდვილად დიდ შეღავათს მისცემს მოსახლეობას. გამოკითხულთა ნაწილი კი ფიქრობს, რომ წამლების ეს რაოდენობა არასაკმარისია და მასში მწირია ხშირად მოხმარებად მედიკამენტთა ჩამონათვალი. Ვინც მოიხმარს ამ წამალს, ნუ მიცემს შეღავათს, რა თქმა უნდა, თითქმის ნახევარზე უფრო დაბალი ფასებია, მაგრამ 30 და 32 მედიკამენტი გაიყოფა? Sıhhat romi kos kargi magal ta, çemin tamamı arsa terak mıtsa amaçla. Umcuvesiye rom, idem dağmatom tamam tara odeloba. Pasabı silok katastrofli pasabı ya, katastrofa. İmitom pensiyanze, vinç var. Uçidulup martu tamlebi, sese gidiyor. Tamam idginet, martu tamamı bu kopa. Da işit, kide aralis, xaris xiyani. Da nakle prefekturi ya. Aram gondiye, şakotim. Aram gondiye. Bizim zançoda açıldılar. Buralar tamlebi işaret. Buralar tamlebi ya. Harbi içi. Bir yerden bir tarz arzu olmamış beni. Harbi içi. Şelba yapacağım uydanım ki imagram. Tüyton da zadem. Fasa iyi esak. Rahu şu akla çok aldı. Yaşı da bali fasa çarapayı minakı ya da. Rahu içi ya bak. Talyan dedi şeğavat hikne. Barat kma onda. Kaçırı bul halkıstı ses dedi şeğavat ya. Meti ra onda ikos da. Tuşa muha matla karge hikne bak. Talyan mokços. Talyan karge. Şeğavat isim suara el sazı kadar. Rahat kma onda. İstemsin.